ომის შემდგომ არაფერი არ არის შეცვლილი, როგორც იყო ეს სახლები დანგრეულები, ისევე ესია. აი, აღდგენითი სამუშაოები არ დაუწყიათ ჩვენს ხელისუფლებას? არ დაუწყიათ იმისთვის, რომ ეკეთკენა მუშა არ მოდის. მუშა ეშინიათ მუშებსა და ვერ მოდიან. მაგრამ არცოსი და არცოსი არაფერს არ გვიშლიან ეკა. და საერთოდ რიგგარეში ხალხი ეს ადგილი არის შუალედზე და გრანიცა ასე ეფარის ქართველებსა და ოსებს შორისა. რა ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ის, რომ ჩვენ ცხინვალის ტერიტორიაზე ვიმყოფებით? ეს არის გორის რაიონი. გორის რაიონი. გორის რაიონია და 10 მეტრი იმის კიმატკენ არის ცხინვალის არის, ცხინვალის რაიონი ის არის ოლქი იყო და აქეთკენ კიდე ის არის და. ანუ ფაქტობრივად გამოდის ისე, რომ ჩვენ რომ 10 მეტრი გავიაროთ, უკვე ცხინვალში ვართ? ესე გაღმით აგერ ცხინვალის არის უნდა ტერიტორია იქითკენა, ლიახვის იქითკენა, სუნთრათ მაგათი შენობები არის. ხალხო, აი რა მდგომარეობაა სროლები გესმით ხომ? სროლები ახლა ძმაძმას ეჩხუბება და შიგრო სროლები იყოს, ჩვენ არაფერს არ გვიშლიან. პერსპექტივა თუ გვაქვს იმის, რომ შევრიგდეთ ჩვენ და ოსე? მე ძალიან კმაყოფილი ვიქნები. განა ცუდები აქეთაც არიან და იქითაც არიან, კარგები იქითაც არიან და აქეთაც არიან და როგორ ახლა ჩხუბი არის ხდება, მაგრამ ყველაფერი დრო მკურნალი არის. მაინც უნდა შევრიგდეთ. ერთათა ვართარეული აქეთკენ, იცი რამდენი ოსის ქალი არის აქეთ გამოთხოვილი? რამდენი დედაშვილები არიან ერთმანეთისგან გასულები? მიმოსვლა თუ აქვთ ხალბატონო დღემდე ერთმანეთს? ეგ არ ვიცი, ჩუმად თუ მიდიმოდიან, ეგ არ ვიცი. მაგდენ ჩუმად თუ გადიან, ეგ არ ვიცი და ხო. ინფორმაციები მოდის სინვალიდან, აი როგორ არის ინფრასტრუქტურა კეთდება ხო, როგორ ჩანს შენობები საბადინე საქედანაც? იქითკენაც ხო ხედავ დახატულია სუნთრას, იქითკენა ყველაფერი აღდგენილია და აქეთკენა ხო ხედავ დანგრეულია ყველაფერი. დიდკაცთან პატარა კაცსა როდის იყო გასვლემართული? ამოდონა იმასა, როგორ უნდა ეევო მოკაცო? ანუ თქვენ და ფანტულები ვართ იმას, რომ შეცდომა იყო რუსეთთან ომი 2008 წელს. ანუ არ უნდა შეცდომა ეს ომი? ეს ომი შვილო, ისინი თავისასაც ხოულობენ, ისა ოსები ხოულობენ ტერიტორიასა. ტერიტორია გვინდაო ჩვენ ჩვენიო და ერთად ვიყაით სულა ერთმანეთში და რა ვიციებ რა გიხსნათ. ხო, თავარი თხოვნა რა იქნება ახლა არჩეულ? ჩვენ უნდა შევრიგდეთ და ვიყვეთ ტკბილათა. მოვიდნენ, დაგვათვარიელეს, აღწერეს, დაზომეს, რომ მოვალთო და დაგიზომავთო, ყველაფერს გაგიკეთებთო, მაგრამ დღესდღეობით ჯერ არაფერი არ გაკეთებულა. არაფერი არ გაგვიკეთეს, არაფერი. აი, თვითონ აქედან რამოდენიმე მეტრშია ხო უკვე ცხინვალი? კი. და აი რა ხდება რა სიტუაციაა შეგინ თუ გაქვთ ინფორმაცია? შეგინით ახლა არ ვიცი არაფერი, მაგრამ აქეთ ჩვენსკენ არავინ არაფერს გვიშავებს. არ გიშავებს იქიდან, არც სროლებიც არ არის. არა, არა. და ქალბატონო, აი თუ არის მიმოსვლა, თუ გადადიხართ? არა, არა, არა. გადასვლა, გადმოსვლა ეს არ არის. არა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ ეს ომი თავდაპირველად ახლა ამბობენ ესე რომ სააკაშვილმაო ღამე დაუწყო ცხინვალს დაბომბვა? არა, ნამდვილად არ აყოფილა ეგრე. იქიდან გვესროდნენ დიდი ხანი იყო სროლები, მე ახლა ალბათ ჩვენც საპასუხო ცეცხლი გახსნა მე ქართულმა მომხდარმა. აბა რა სიზავდა. და აი თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლებელი იქნება როდისმე ამ კონფლიქტის მოგვარება? როგორ არ შეიძლება? ჩვენ კარგად ვიყავით, აი ბაზარი რო იყო ძალიან კარგად ვიყავით ერთმანეთში, მაგრამ იმის შემდეგ მე ომის შემდეგ დაიშალა ურთიერთობაც და ყველაფერი. დიახ, ომის შემდგომ გაგიჭირდათ ალბათ, ხო? ძალიან. რა გიჭირთ, რო გითხრათ, ქალბატონო? რა გიჭირდა? ჭერი გვინდა შვილო, ჭერი, რო გქონდეს ჩვენი ჭერი. მეტი არაფერი. თანაჩენს მივხედავთ ჩვენ. დიახ, ამდენ ეს ომის შემდგომ არ გაქვს თავშესაფარი ეს საფარი? არა გვაქვს, აი თავშესაფარი გვაქვს. არა გვიშენეს, იმიტომ რომ ახლო ვართ ვითომ კომპლექტის ზონასთან, მაგრამ არაფერი მნიშვნელობა არ აქონდა, არც საშიში იყო არაფერი, მაგრამ არა გვიშენეს. აი ახალ მთავრობასა რა თხოვნა გექნებათ? აი გექნება თხოვნა, რომ აი სახლებს მიხედოს. დიახ.